პარტიას დაუჭერთ მხარ საპარლამენტო არჩევნებში? არც ერთს. შემშილით იხოცება ხალხი, უმუშაურობა. არც ერთს. ნდობის ფაქტორი დაგაგა ყველამ. ყველანი მოდიან იმის გულისთვის, მოიწმონ კერა. აი რომლებიც იყვნენ ადრე. იმიტომ რომ იმას მაგრო საქმე გააკეთეს ვიდრე ამათ. მე რა მომიფიქრე. გადაახვიდამ რა შეიძლება როგორი იქნება. არა მაქვს გადაწყვეტი. გოჩნე მაგაც რაზია ლავარაი. უმადურები არ უნდა ვიყოთ. კახელებს დაავიწყდათ ის. როცა დაიშეწნენ და ვიძინე ივანიშვილი ამოტოლა ფულები რომ დაური ის დაავიწყდათ. რა რა ვეცეთ მოიფიქრეთ. მოიფიქრეთ არჩევნებამდე დიდი ძროა. რავიჩ რა ჯერ გადამიწვეთნია. ყველა მოდის ფულის გასაკეთებლად შემოკარგო, არავინ არ მოდის ხალხისთვის. არავის იმედი არ აქვს. არც ერთი. და რატომ? იმიტომ რომ არც ერთი არ აქვს. მე მხარს დავუჭერ ობიექტივს. თახა მოვრისამ ჯერა და ირმენეშვილისა. დანარჩენი არავის არ ამჯერ. არ ვიცი მე ვერ გეტყვით. ჯერ არ ვიცი. და ნაციონალები უფრო იმიტომ რომ სააკაშვილის დროს უფრო კეთდებოდა რაღაცები ვიდრე ახლა ამ თავრობის ხელში. რომელ პარტიას უნდა დაუჭერ? არც ერთს. არც ერთი რალიღის არც ერთს არც ვიღაც ვენდო ხალხი დაცრუებულია არავის იმედი აღარ აქვს რა ვიცი ნაციონალ მოძრაობა გამოცდილები არიან და აღარ მაისწრებიან დაჭერით ყველას დავეჭერე და მხარს არავის არ დაუჭერდი ჯერჯერობით არ ვიცი რა ძიების პროცესში ვარ ეთქვია გადაწყვეტილი არა ვარ არც ერთ პარტიას არ დაუჭერ მხარს რაზე უნდა დაუჭირო მხარი? ჩემი პენსია წამლებში არ ამყოფ. პენსიას არაზიან არაფერ არ აკეთებენ. დანაპირებები არც ერთი არაფერ შეძლო. საერთოდ ამბობენ საიდუმლოაო ესა და ალბათ მოდი მეც დავიტოვებ საიდუმლო. არა მაქვს გადაწყვეტილი. გადაწყვეტილი კი მაქვს, მაგრამ ვერ ვიტყვი რა. ჯერ ვერა ვერა ფიქრობ. რომელიც ქვეყანა და ერთს გამოადგენ.